Diplomების გადაცემის ცერემონია გაიმართა კავკასიის უნივერსიტეტის ახალ კამპუსში. კურსდამთავრებულებს დიპლომები საზეიმო ვითარებაში გადაეცათ. კავკასიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს ცერემონიალზე სიტყვით უნივერსიტეტის პრეზიდენტმა კახა შენგელიამ და განათლების მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა მიმართეს და სტუდენტებს წარმატება უსურვეს. ღონისძიებას პარტნიორი უნივერსიტეტების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. სამ სტუმარს საპატიო დოქტორის წოდება მიენიჭა. რომ ზავს უნივერსიტეტის აიმ სპორტში წლის იუბილეს. ბატონო მინისტრო. მაშულებო. ლიფაშულებო. ჩემი რომ შეძეთ ახლა გამიცდი ძალიან თურია და გამიცდა. მე განას აქვს ერთ-ერთი ყველაზე გამართული სასწავლებელი. რომ მიგემოდი ესა, თქვენ გაგოჩენთ დიპლომებს. ეს შენობა მართლაც და ისტორიული არის, იმიტომ რომ ჩვენ ძალს პირველი გამოშვება ვართ და არწმუნებული ვარ, რომ კავკასიის უნივერსიტეტი ის უნივერსიტეტია, რომელმაც ჩემი წარმატებული მომავლისთვის ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა. თითქმის ყველა დამთავრებული უკვე მუშაობს და დასაქმებულია თითქმის ყველა და რა თავარია, ეს არის პირველი გამოშვება აი ამ ახალ კემპუსში, რომელიც არის დღეს ამაყო მთელი საქართველოსთვის. ძალიან ბევრი სტუდენტი ამთავრებს უნივერსიტეტს და გვინდა უსურვოთ წარმატებული წინსვლა და იმ წარმატებული კარიერის დასაწყისი, რომელიც ემსახურება ჩვენ ქვეყანას.